ეს არია მადრაძე დიდებულიძის ერთი ჩვეულებრივი ქართული ოჯახი რომელიც სიყვარულით შეიქმნა ბევრი კარგი ადამიანი წავიდა ამ ქვეყნით. მახსოვს ჯვარი ბეთანიაში დაიწერეს. ქორწილი არ გადაუხდით. ისე მეგობრებთან ერთად აღნიშნეს ეს. ხელმოკლედ ცხოვრობდნენ. მაგრამ ახალგაზრდები იყვნენ და უკეთესი მომავლის იმედით იყვნენ სავსე. იცი რაზე ვფიქრობ? გაგიკვირდება. უნდა მცინებ ხო, მაგრამ მე ვიცი რომ ჩვენ უბედი გვეყოლება. საიდან იცი? ხომ გითხარი მიდამციებ. ჩემს გვარში ბოლო 10 წლის მანძილზე 3 ტყუილი გაჩნდა. შენი სიცგეცოდინება ბიჭები გვეყოლება თუ? ვიცი კი, ვიცი. ბიჭები გვეყოლება. მე არა გესო. მე კი არ დაგცემი. მართლა წარმოვიდგინე რომ ეს ასია და სიხარულის განმეცემება. მერე კიდევ რაზე ფიქრობ? კიდევ იმაზე თუ სად უნდა ისწავლო. რა დროს სწავლა ეს? ჯერ ბავშვია. სკოლა. მერეა ეს ყველაფერი ეს. მერე. ახსენ და სკოლაზე არ დავდო. პროფესიაზე ვლაპარაკობ. დამიჯერე ისეთი დრო დადგება. პროფესია განსაზღვრავს ადამიანის მატერიალურ მდგომარეობას და შეგვიძლია. ასეთი დრო აღარ დადგება ეს. დღევანდელ სამყაროში პროფესიონალი კაცი მხოლოდ მართლმადიდეს გამოყენებადი ინსტრუმენტი იქნება და დამოუკიდებელ ცხოვრებას ვერასოდეს ამოწევს. ცდები. ეგ ყველაფერი დასასრულისკენ მიდის. მოდია. ორი ისე პასუხებს. შენ მაგაზე მიძალები. ავსიტე. დიდი მადლობა. ბირის ციხლი რასაწყენია. ბირის. დიახაც. სხანია ჩემთვის თავისუფლების სიმბოლოა. ბირო. მაგრამ როგორც კი ადამიანობა სამერია მოსწო. გადაადგილების საშუალებად ისა. ძალამაც. უხასწნელი მოხრი. და ცაში არ წირჩავდები. ადამიანი ვერასოდეს მოიშორებს სიმაგვირს, რომელიც მას უფალმა ამოსთო. იცის თავირია, რომელიც მას თავის სასიკეთოდ სჭირდება. აი ჩვენ, ქართველებს კი, ეს აღვირი ადამიანებმა, ვითომ მოგეცი ადამიანებმა შემიცვალეს. და ეხლა დაგაჩვენე, რაც უნდა და საითაც უნდა. როგორც უნდა და საითაც უნდა. მადლობა, დიდი მადლობა. დამსწრეთლეცო, აქ ავარ ჩემი სტანითა. გულით
საგაუდეხენ მოუღალავი კლავითა უნდა ავიხსნათ ეს ლაგამი ქართველებო უნდა ავიხსნათ მე ძლიერი ვარ ძლიერი ზალა უხასნებით მომკვიდა ცაში ასტი შემდგრელი დამსეთხვეცაო ვაზარე და უკანა ბიჭები ისე გაიზარდნენ რომ მშობლებს 10 წლის მანძილზე ერთხელ არ ჩამოუყვანიათ ისინი თბილისში სოფელში მათი დაყვანის გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს რაც თბილისში ვიადავა ბიჭები მონაპოლით ხვდებოდნენ რომ მათ სამშობლოში ქართველცეულნი კესო საგვიადებული ჰქონდა ბიჭებმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში უნდა ისწავლონ. მინდია სხვა რა თქონდა. მოკლედ კესო შვილების ჰუმანიტარობა სურდა. მინდიას კი მათი ინჟინერობა. ბიჭები კარგად სწავლობდნენ. ესო მოდი დაჭიქი გახსოვს ჩემი ჯგუფელი შალვა შალვა? რომელი შალვა? შალვა კაცო შალვა, როგორ არ მახსოვსებია? რაღაც ამერიკულ ქართულ უნივერსიტეტში გადაუყვანიათ რექტორად. აბა, ხოდა შემომთავაზა თუ გინდა ბავშვებს ამერიკაში გაუშვათ სასწავლებლად. ესო გესმის ამერიკაში. ნურია, ბავშვებმა ისწავლონ, ჩამოყალიბდნენ და მივიდნენ ნახოთ. გიოს შვილი გაუშვეს და იქიდან ნარკომანი გადმოდა. გიოს ნარკომანი იყო და შვილი ზეგეთი გამოვიდა. აბა გოთვა. ეს შემოძიება. მე ვეცდები ბავშვმა ვიზა იყოს და ვერ ვნახოთ. რატომ ბავშვმა? რომელი უნდა გამოშვა? რომელი უნდა ემსხვერპლოს? რას უნდა ემსხვერპლოს კესო? არ არის ახლა ბავშვის გაშვება სწორია. საქართველოდან ჯერ არ სადგასვლა და იქ იმ მრავალფეროვნებაში სულ დაიბნება. სასწავლებლად მინდის და არა გასართობა. შენი სტუდენტობა რა სულ სწავლა იყო? არა, მაგრამ იქ ამის რო არ ეკეთება. რატომ ვითო? უფრო მეტიც. აი ქაური გოგო შეუყვარდება და შენ თავს კი. ნერა, სიყვარულს მაინც არ აღწერო. კიდევ კარგი ყველა ქართველი შენაირად არ. ეს თუ ასე ნუმერა პარაკო. აბა როგორ გიყო? Nubia. ჩვენთან რა ვერ მიიღებს განათლებას. ვაცადოთ იბრძნოს უნივერსიტეტის სურნელთა. უნივერსიტეტი თორემ შალვა მისუგიძეები აღარები. ვითანხმები, მაგრამ აქ ეზიაროს და მე თვითონ გაარჩევს თეთრს და შავს. არა ეს. მე მაინც გადავწყვიტე ბავშვმა ვიზა. აქ ცხოვრება აღარ შეიძლება ეს. არა! მინდია!
აფიქრე და ასე მგონია ჩვენს ცხოვრებაში რაღაც შეიცვალა. საიდან? არ ვიცი, მაგრამ ბრძოლ. აი ლუკა, ლუკა, აბა, ხვა დედასაბადების ეცე გუნდა ბიჭო. რა ვაჭ? ხატი ვაჭ, ხატი, აუ, გაუხარდება ზაბადა. სადი? გვაქვს. ვაკ. მაშინ წამო სიოში ჩავიდე და ისე ვაჭი. სიოში ხო, წამო, წამო. მინდია შალვას უფრო დაუახლოვდა. შალვა რამოდენიმეჯერ იყო ამერიკაში მიწვეული და აქტოვანებული იყო ამ ქვეყნით. ამბობდა, უნდა სიშრომე და ყველაფერი გექნებაო. ეს თავისუფალი ქვეყანაა. რაც კი დააკეთა. ოღონდ კანონი არ დაარღვევა. გადასახადები დროულად გადაიხადა. და არ მიგერჩისო. შედეგურები მოფრინავდა ჰორანინა მესროშანი მეგონაო ჰორანინა Carmen Chidibri, Oranina, Shweni Turpa Margariti, Oranina. Abrimato, Shalom, abrimato. Elties mitkhari. Shen moxonses, elfrendova da boyfriendova. Იცი რატომ მოწონს? დიდხანს აქვს ურთიერთობა და ცნობიან ერთმანეთს. აბა, როგორ შეიძლება ჩვენ სამს ჯერ სოლს შეითავენ. მერე ნახავენ რომ ვინად არ ვარ. აწუნებენ. დაიწყება მერე ეს დაშლა, არ მოშლა და 1000 უბედურება. ბიჭო, სოლი და შეყარებული. ლოგინი და სექსია თუ რაშია საქმე. აბა, რუსთაველი დიდი ხანია მკვდარია, ჩემო მინდია. შექსპირის ხმდარი, მაგრამ რომეო და ჯულიეტა ხო დარჩა. აი, სწორედ რომეო და ჯულიეტა არიან ბოიფრენდი და გერლფრენდი ჩემო მინდია. ეგ როგორ? აქ ხომ ჯვარი ჩუმად დაიწერეს და მერე იყო ეს დაშლა. კი, მაგრამ თქვენებურად ქორწილი ხომ არ გადაუხდია. იცი რას გეთქვით? სიყვარულსაც აქვს ეროვნული. ქართული სიყვარულიც არსებობს. ქართული მეგობრობაც არსებობს და საერთოდ ყველაფერი არსებობს ქართული. მაგრამ და ყველგან საქართველო მე ვარ შენ, თანა. შენ ხუმრობ. მე მართლა გეუბნები. მეც მართლა გეუბნები, მინდია. იცოდე. გლობალიზმი მოდის და ვერაფერს უშვებს. ერთი დუდი! ქართველებო! ქართველებო! რაო! ვინ მოდისო? გლობალიზმმა წოდებული ხმისის ცხოვრების წესის თავს მოხვევა. არ გამოვა. მათ უნდა დაგმარცხნო. რომ ეს ის ოკეანეა, რომელსაც სტიდიადე მოა. ბედნიერება მოა. ახალი და ლამაზი ცხოვრების წესი მოა. არა! არა! სტიდიადე კი არა.
მოგზაურების წესი. ის ჯებირებია, რომლითაც შევაჩერებთ ამ მოზღვავებული წყლის მასას. ეს კიდობანივით შევიგურებ და მხოლოდ იმ ნაკადულებს შემოვუშვებთ, რომლებიც ჩვენ გვჭირდება. მინახავს ეს ამერიკული ცხოვრება, მაგრამ ვზლობ, რომ ძალიან გაუაზრებლად ვიღებ ყველაფერს. უბრალოდ ჯერ წავს ამიტომ რომ მოვწვდა და მხოლოდ მე ვხვდებით, რომ ეს სისულთა წყალს წყალი არ ყოფილა და მე ვტკივა, მე ვნანოთ და არ დაგვეღიაო. საერთოდ გჭირს ასეთი რამ როგორ უნდა მოვიწმინო თუ წყურია. მით უმეტეს თუ წყალი ჩემს თვალწინ მოედინება. არა თუ მოთმინება არ ვისწავლეთ. სუფთა და ბინძური წყლის გარჩევა არ ვისწავლეთ. წყლისა და წყაროს ქვეყანაში რაზე გელაპარაკო? თუ ერთი ადამიანი მაინც არ გამოჩნდა ისეთი, რომელიც შემოგსახებს თქვენ შეჩერდი, ჯერ მედავლე. სასარგებლო იქნება მერე ყველანი დავეწაფებით. თუ არადა, უდაბნოში ხომ არ ვცხოვრობთ. რა იმხელა საქართველოა, ბიჭო. ცოტაც გაიღარე და წყალსაც იპოვე. ცოტაც გაინძელი და გეშველე. ცოტაც შენთვის, ცოტა ყველასთვის და ვეშველება. ვეშველება. თბილისი, ამსტერდამი, ნიუ-იორკი. მიმდინარეობს მგზავრთა ჩასხდომა. გთხოვ გამოცხადეთ სარეგისტრაციო მაგივრებთან.
სახლში მანქანა დავდა. Დადივით მიიღეს იგი და ერთ-ერთი და ოჯახში პირველის ქვედა სართული. ჩვენთან ნახევარ-სარდაფრო ეძახიან ძლიერად დაუწყეს საცხოვრებლად. მაგრამ არაფერი შეგეშალა. ეს ნახევარ-სარდაფები ისეა მოწყობილი როგორც ჩვენთან ჩვეულებრივი საცხოვრებელი. ლაზარე ამქოვანებული იყო ამერიკით. იქვე ვაშინგტონთან ახლოს ბეთესდაში ცხოვრობდა. უნივერსიტეტიც იმავე ქალაქში მდებარეობდა. თან ყოველ დილით მის მასპინძელს მისტერ რიჩარდს დახავდა მანქანით. ლუკა უნივერსიტეტში ისტორიის ფაკულტეტზე ჩაირიცხა. ზედმეტი ხმაურისა და გრეობის გარეშე ჯვარიც კი დაიწერა ერთ ლამაზ და კარგ მოხელს. მაგრამ ამბის გახმაურებას და ქორწილს ჩვენებურად ლაზარეს ჩამოსვლის შემდეგ აფიქრა. ქალბატონი კესო იასახლის მინდიამ სხვა სამსახური ვერაფერი იშობა და ალკოჰოლური სასმელების ქარხანაში დარაჯდა. მოკლედ უბრალდებოდა ოჯახს ასე 300 ლარამდე. თან ლაზარემაც უკვე მოახერხა ყოველდღე ფულის გამოგზავნა. მისტერ რიჩარდმა მას მუშაობა პიცა ჰატში დააწებინა, სადაც საათში $7 ჰქონდა. ლაზარემ 5 წლის მანძილზე მოიარა მთელი ამერიკა. უნივერსიტეტით დაამთავრა, საკმაოდ არხას დააგროვა და თბილისიდან ბატონის შალვას წინადადებამ სამსახურს თავაზობ კარგს და ჩამოდიო. დააჩქარა მისი ჩამოსვლა სამშობლოში. დიდებული ძე. ეს ლაზარე ჩამოდის. ლაზარე!
რადგან ფულზე ჩამოვაგდე საუბარი კეთილი. შენს გამოგზავნილ თანხას დედა არავის გვაძლევდა. გოდბეში დედათა მონასტერს წირავდა ყოველდღე. სადაც შენთვის ლოცულობდნენ მონასტრის დედები. ბიჭო, ჩემს გამოგზავნილ ფულს მონასტერს წირავდი? აი ესაა ჩემსა და თქვენ შორის განსხვავება. აი ესაა თქვენი პრობლემა და მე ამ ყველაფერს სხვანაირად ვუყურებ. რაზე ველაპარაკი? იმაზე რომ ჯერ საკუთარი ცხოვრება უნდა მოიწესრიგო და შემდეგ მისცესვა. თუნდაც მონასტერი, თუნდაც ეკლესიაც. შენ რა ლაზარე გონია რომ ამერიკაში შენი ცხოვრება თავისთავად წესრიგდებოდა? ამით რა გინდა? ის მინდა გითხრა ჩემო ძმაო, ფულის გამო შენთვის არავის ულოცი. რაც ის იცოდა ვინმე დედა თუ ფულს ტოვებდა იქ. მაგრამ აი ის კი ნამდვილად ვიცი, რომ აქ ლოცვებდა შენ იქ ამერიკაში გაგაძლები. იცი რა შეესა? თქვენა ცუდი ცხოვრებისგან. ვინ ჩვენ? ვინ და თქვენ ყველანი ცუდი ცხოვრებისგან? ზარმაცი და მე დავდომილები ხდები. მე რა გარბიხართ ეკლესიაში. ღმერთი ბიშველის. რომელი ღმერთი ლაზარე? მართალია, მართლმადიდებლები არ არის, მაგრამ ქრისტიანები ხომ არა? ღეთ დაღამუშო და ღმერთიც არ აუწყდება. თავს იგიჟებ თქვენ და მეტი არაფერი. არ გაგიგია? კაცი კავკაცური და სადაც გინდა იქ ილოცეო. მოჩა, დავათავია თელას საუბარი. არა, ასე ვერ მოჩი. მინდა გავიწე. შენ, ჩემი ძმა. ჩემი თვითონ. დარჩ ჩემო თვითონ. ეს რას ნიშნავს? ჩემ შეხედულებებზეა დამოკიდებული. შენი ვარ თუ არა? არა, ლაზარე. შეხედულებებზე არა. უნებაზე რომელსაც შეხედულებები არ აქვს. და შენი სასწრით შეხედულებებს რა აყალიბ? ყველაფერთან ერთად გარემო, ჩემო ძმაო. გარემოში ალბათ იმას გულისხმობ, რომ მე ცუდ გარემოში ვიყავი და შენ კარგში. არა. იქ უბრალოდ სხვანაირად მეტყველება. მეტყველებაში ალბათ ინგლისურს გულისხმობ. ლაზარე. ჩვენ ახლა ერთ ენაზე ლაპარაკობთ და ვსაუბრობთ. მაგრამ სხვადასხვანაირად მეტყველება. მეტყველება ლაზარე ასოთა და სიტყვათა წყობა არ არის. საწაი. შენ დამოუკიდებელ ცხოვრებაზე ფიქრობ და ეს სწორია. მაგრამ ჩემი უბედურება იმაშია, რომ შენ ეს დამოუკიდებლობა ალბათ სხვანაირად გასწავლეს და მე ამას ვერ ვიგებ. ვერ გესმის. იმიტომ რომ არ გიცხოვრიელი და ვერთის წარმოგიდგენე რომ სხვანაირად შეიძლება ცხოვრება. არა, მე მესმის რომ განკირვებულია ხალხი და არ იცის საქმე როგორ უნდა აკეთოს. შემდეგ გაარბიან ეკლესიაში. ღმერთი გვიშველის. შენ რა გონია? აი ახლა შენ რომ გიყვი. სულ ცოტა დარჩა იქამდე რომ ყველაფერზე ჩაიგიოხე და მონასტერში წახვიდე. მონასტერში? ხო, მონასტერში. ყოველ შემთხვევაში შენ არ ხარდათ იმისთვის რომ საქმე აკეთო. ბიზნესი აკეთო. სახლი იყიდო და ბოლოს სამსახურიც გქონდეს. არა. მე არ ვამბობ იმას რომ ჩვენი ეკლესია ცუდი. მაგრამ რა ამბავია 2-3 საათი ლოცვა. წირვაზე ისე უნდა იდგე, არ შეიძლება გაგეცინოს. ვერ უნდა ჩამოჭრე სიცივეში, ყინვაში უნდა იყო. იცი ეს იქ რომ მოხდება. ყველაფერი პირიქითაა. სიტყვა. სადაც უნდა იქილოცებე და შენ წარმოიდგინე მღერია კიდეც ეკლესიაში. იცი რას ნიშნავს ეს? რომ ცხოვრება ვითარდება. ყველაფერი ცხოვრებას უნდა მოერგოს. ას უნდა მოერგოს? ცხოვრებას! ლაზარე! თუ გაგიგონია შენ მარადიულობის შესახებ. რაზე ველაპარაკე? იმაზე რომ მარადიული იმიტომ არის მარადიული რომ იგი აქ დროში იკარგება და არც ისეში. ვერც ვერ შეუძლი მას და ვერც ზნეს. ჩემთვის უფალია ლაზარე მარადიული. მე ღმერთზე არ მithქვამს, მე ვთქვი ეკლესიაზე, მონასტერზე. რელიგია, ეკლესია, მონასტერი, უფალი შენთვის ალბათ განსხვავებული ცნებებია, არა? კარგი დასაწყისი. მოუჩი.
მაგარი, რა უნდა მოხდა? ნახე რა გაჩვენო. მაგარია. ძალიან მაგარი. ვიცი, კაი. მე ვარ გენიოსი. მიშველე გენიოსო. სპირტე, განგრენა მაქვს. ეხლა ამ ასე დაგეკეთე. შენს გენიოს? დაი. აუ, ახლა ნახე. სახში ვარ. ასე კარგად. და ლუკა. იცი ლუკა, ამბობენ, 27 თუ გააჩენ, პირდაპირ 60-ში ხდებიო. მარი. რამდენი ქართველი ვერ მოხდება არა 60-ში? ლუკა, მართლა. ისე, რომ ვიცოდე, მამა ყოველთვის იმას მეუბნებოდა, ქმარი უნდა იყოს ამის მოსწონეო. მარი, ჩემო სიცოცხლე, შენ ყავდე კარგად და მე რომ ეს შენ ხომ იცია რა. მერე და არ გეშინია? როგორ გავზრდით ოთხს? ყავს ერთის გაზრდა დაუჭირს. მარი, ისი. რა შენ 60-ზე ვიხარი, თუ ეს იმაქვია, მაშინ უხარმა თავიდანვე ისიც იცის, როგორ მოგვიმართოს თქვენი მახაზობაში. არა, შენ გასწავლა რა. მარი, მოდი, დააწვე ფოსეს გიგერდა გავაკეთე. მოდი, სიურპრიზი მაქვს. სიურპრიზი? სიურპრიზი, იდეა იყო. ლუკა! მარი, გეხეთე და. ხოდა კარგადობა. დაბზა. როგორ ეკადრება კარგადობა ლოჟაში? ლოჟაში თუ შეიძლება. აიეს. მარი, ლაზარეს მინდა ვქონო, შენი ახალების გამოფენა მოვა. მართლა? ხო, მარი, საერთოშიც ბევრი დახმობები ყავს, უმრებიც, პრობლემად იქნებიან. შენს ახალებსაც გავყიდეთ, მარი. მადმაზელ, თქვენი ამბობ. როგორ? რამდენი? 1000? არა. 1500? მარი, 2000-ო. მარი! ლუკა! მილიონიო, მარი! მილიონიო! მარი, რა ხარია დავხუჭო რა თქმა უნდა. გამელოდე. ლუკა. კარგი. გაახილე და შეხედე. მაინტერესებს რა ემოცია გექნება ამ ნახატის ნახვისას? რა? უი. მართლა მითხარი, ხო, მარი, მართლა? ფეხმძიმე ვარ. მარი! უი, ლუკა! მარი! ძალიან მიყვარს, მარი. ძალიან მიყვარს. მარი, ეს ამბავი უნდა? ეს ამბავი უნდა ავუშვოთ, მარი. ასე, ლუკა? ჩემ ჩაბალ გახხოვებ, მარი. ხო ბიჭი გიყურე. იცი მე რა მინდა დავაკეთო. მოდი, იაუჩირო, მარი.
ენაზე, მამულზე, სარწმუნოებაზე. ჩვენ რა ვერ უნდა შევიხსნოთ, ვერ უნდა ვიგებოთ. რა გვალაპარაკებს? რაზე მდგავართ და რითი მსულთგნო? და თუ მდგავართ და თუ მპეტყვან, რა ამას არ უნდა გავუფრთხილდეთ, არ უნდა შევინარჩუნოთ. საუკუნე ახალი, ასლეული ძველი, ასლეული სიკეთის, საუკუნე ძრევლის, საუკუნე მშვიდობის, ასლეული ძრევლის, გველის ძველი, გველის ძრევლის, ძრევლი გველის, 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 მოგონების შტრიხები, ბუნდოვანი ხედი, დასასრულში ვიცოცხლე, დასაწყისში ბუდებით. ფიქრობთ, საით მივდივართ, ვართ თუ ვიკარგებით, ან აქ როგორ მოვედით, ან იქ სად მოვხვდებით. ყვდებით ყვდებით, რა ხნისა ვართ ვიცი, ყვდებით, თუ ყვდებით რას გეუბნებით, დასასრულში დავიწყებით, დასაწყისში დავბრუნდებით, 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 დავბრუნდებით. და ლაზარეს ბავშვობის მეგობარი. იგი უნივერსიტეტის ერთ-ერთ ლაბორატორიაში მუშაობდა, მაგრამ რეფორმა მოუსწრო და სამსახურის გარეშე დარჩა. შემდეგ შეეცადა გაზეთის საშუალებით გამოექვეყნებინა და დაედასტურებინა, რომ მისი ნაშრომები საინტერესო ინფორმაციის შემცველია და რომ იგი ქვეყნის თავდასვასა და უშიშროებასაც კი შეიძლება რომ მოხმარდეს. მაგრამ ეს გაზეთი მე და თქვენ თუ წავიკითხეთ. ორემ ფიზიკისთვის ვისხელა, დღეს ხომ ყველა ტექნოლოგია უცხოეთიდან შემოგვდის და ბეკას ახალი რა უნდა გამოეკვეთა. ასეა თუ ისე, მისი ნაშრომი არავის შეუსწავლია და არავინ იცის, სისულელეა თუ გადატრიალება შეიძლება იყოს ფიზიკაში. მოკლედ, ბეკას მატერიალურად ძალიან გაუჭირდა. ბინის გაყიდვასაც აპირებდა. მაგრამ მამამისის სიტყვები აქცენტებოდა მუდამ. კაცი, რომელიც ბაბუის ნაადერძებს გაყიდის, კაცად ვერ იმარჯვებს. ერთი სიტყვით, ბაქოში სიმპოზიუმი ტარდებოდა და ბეკამას მიიღო მიწვევა ახალი ამბით გახარებულმა, მაგრამ მორიდებულმა მიაკითხა ლაზარეს, რომელიც უკვე კანცელარიაში მეოთხე სართულზე ბატონი შავას გვერდით კაბინეტში ახორციელებდა თავის საქმიანობას. ლაზარემაც დაუშვა საშვი. ბეკა? მადლობა, დიდი მადლობა. ბეკა. როგორ ხარ ლაზარ? როგორ ხარ? მადლობა ბეკა, მადლობა. ჩამოჭი, მალე მოგეცემ. კარგი ლაზარე, კარგი.
Yes. სამსახურში შენი საქმეები როგორ გიქს? კარგად ბექა, კარგად. მალე ალბათ დამაწინაურებ. მართლა? კარგია ლაზარე, კარგია. შენს კერა. მეც ლაზარე, ისმე. რაღაც მინდა გთხოვ. ბაქოში სიმპოზიუმი ტარდება. თითქოს მთელი სიცოცხლე ამას ველოდებოდა. და ფული მჭირდება. ოღონდ მხოლოდ წასასვლელით და ხომ ვერ დამეხმარება. რამდენი? $200. $200? No problem, $200. მართლა? No problem. მართლა ლაზარე. ძალიან დიდი მადლობა ლაზარე. მადლობა. მაგრამ ვერ შენ და ვერ ჩემს ვერ გაგაგები. წაიმუშავეთ რა. მე ამერიკაში პიცას დავათრევდი და ასე შოულობდი. არა, ამას იმიტომ კი არ გეუბნები რომ რაიმეს გეკუთვნები. არ არის პრობლემა $200. მაგრამ 100 აპირე და რას აპირებს? გინდა ახლა მე და შენ გავიდეთ ელიავას მასობასთან და ერთ დღეში გავაკეთეთ $200. რა გჭირდა? ერთხელ ამერიკაში ფული დამჭირდა. რიჩარდს მიუმართა ჩემს მეუღლეს. იცი რამე? მე კი მოგცემ მაგ-ფულს, მაგრამ შენთვის უმჯობესია გზა გასავლო როგორი შოო ეს ფულიო. და მაიძულა. მაიძულა კი არა დამარცხმულა რომ პიცა მეტარებინა. ხო და ასე იყო შემოწმო. ყველას გონია რომ მე ბევრი ფული მაქვს. არა. მე კი მაქვს შენ რომ მოგცე $200, მაგრამ თქვენ სულ ასე გააკეთეთ. იახ ბატონო შა. დია. კი ბატონო ახლა შო. კარგი. აი ბეკა შენ $50 დამელოდე მალე შემოვარ. ბეკ. დეცოდა სადინა ხავდა კესო ეკლესიაში შესაძლებს იქ ხატები სადაც ეწყო პატარა მაგიდა იქა და ისასაუს დაჭერში იყო გახვეული არც ერთი წუთით არ უფიქრია რომ იგი ამ ფულის აღებით სულ საქმეს აკეთებდა.
გონია დაკრძალვა დაკრძალულია აკრძალვა ვინ რა უფლები დაკრძალვა ვინ ვისურვილი დაკრძალვა ჩემი სურვილი არ კმარა ჩემი უფლება არ კმარა ერთი ნებაზე მიმიშვა ერთი ნებაზე მატარდა გადავიყვენდი ცხოვრებას გადავიყვენდი ჯგარ-ჯგარა არ გავეხო თავისუფლების აკრძალვა აკრძალვა არ გავეხო გეკითხები ცხოვრება სხვა რა გვასწავლ მე მივარ მაინც მივახცე ვინმე მესწვარითავა დავიღუპებით სოდვინდო მეხო სამდენი სატანა მომხამით მოიხონიეთ რომ დავამარცხოთ სატანა საიდან ეშმახსმოლებდე საიდან ვინდა გვავალა აგერ ვართ უკვე მოვედით ეს კედელია პატარა გავარღვევთ ოღონდ მომეცით ყველი სურვილთ ამარა გვინდა სურს და გვაქვს უფლება არ დავთმოთ თავისუფლება განზე გადეკით მიგვიშვით ჩვენილებით დავწალა განზე გადეკით მიგვიშვით ჩვენილებით დავწალა განზე გადეკით მიგვიშვით Ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ რომ ქართულმა ბავშვებმა პრესტიჟიულ უნივერსიტეტებში მიიღო განათლება და მეორე სამშობლოს გამოაცხადოს. ოღონდ კანონები არ დაარღვია, ოღონდ კანონმორჩილები იყვნენ. ჩვენ მხოლოდ განათლების სისტემაში კი არ ვახორციელებთ რეფორმებს, არამედ ქართულ განათლებაში. იცით, ქართულ განათლებას სჭირდება თვითონ განათლება. თქვენ ჩამორჩით ევროპულ, ამერიკულ და ზოგადად მსოფლიო განათლებას, სადაც მორალური რეგულირებები, ფასეულობები უკვე ისეა ჩამოყალიბებული, რომ იგი დროსა და სივრცეში არ იცვლება. განერწმუნეთ, აქაც ისეთი შემოვა, როგორიც იქ გაჩნდა და დაიხვეცა. თქვენ კი რას აღვედეთ აქ? 21 საუკუნეში თავისუფლების, დემოკრატიის, ვალდებულების ხანაში რატომ უნდა იყოს პრივილეგირებული რომელიმე კონფესია? თუნდაც მას რაბალ საუკუნოვანი ისტორია ჰქონდეს. History is not static. History is dynamic. დინამიკა კი ყოველთვის განვითარებას უსმენს. თქვენ წარმოიდგინეთ, თუ რა შედეგის მოცემა შეუძლია განვითარების პიკს ჩვენს მაგალითზე. მოგეთ? სიკეთის კეთილს. აბა, სხვანაირად რა ვუწოდოთ იმას, რომ ჩვენ თქვენს ნაცვლად ვერ ვწვით კორუფციას. ნიშნავ სტიპენდიებს, ვუვლით მოხუცებს, მივარდნით სოფლებში ვსნით ოფისებს, ვსწავლობთ ნიადაგს, რელიეფს, მთას, ბარს, მიწის ქვეშა რესურსებს, ვიკლებთ აირს, ცალს, ვხიდულობთ მიწებს, პორტებს, შენობებს, ოქროს საბადოებს. და რისთვის ყოველივე ეს? თქვენივე სიკეთისთვის. თუ გინდა ძლიერი ქვეყანა გქონდეს, ძლიერი პარტნიორები უნდა გქონდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ ჩვენს მოგებაზე, საკუთარ მოგებაზე. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, how many thousands of people რამდენი ათასი ადამიანი დასაქმება. თქვენ სულ მალე ნახავთ, უმუშევრობა როგორ არ იარსებებს თქვენს ქვეყანაში. მე მიყვარს საქართველო,
საქართველოს გამარჯვებს. Oh, it's for me? Oh, how beautiful. Thank you. Oh my God. Oh my God. Oh, thank you. Thanks. Thank you. სადაც წერს რომ ბატონ შალვას სანგრეში დაბადების დღეა და იგი თერმა განათლების სისტემამ უნდა აღნიშნოსო. ასეთი გენიოსი ყავს შალვა. მე ის კი არ მწენია, შენ რომ ეს დაწერ. უბრალოდ არ მინდა დავიჯერო რომ იმ ნაძირაზე მართლა ასეთი ვინ არის ნაცირა? შალვა? შალვა რომელმაც მე გამგზავნა ამერიკაში, რომელმაც იქ უფასოდ მასწავლა. გვერდით ამომიღენა და ბოლოს სამსახურის დამაწყებდა. გეკითხები ამიხსენი, რატომ არ იგე კაცი ნაცირანა, რატო? მე შენ ამას მაშინ აგიხსნი. როცა გამაგებია, რატომ გახსოვდა შალვას დაბადების დღე? და არ გახსოვდა დედას დაბადების. მე მოგყვი! მე რა ფერის ვერ ვყვი. საქმიანი და მოუძლელი მიჭრობ ხარ ხოლოდ ეს პირა მეტი არა.
რატომ არ მიეცი ბეკაცის $200? რა? არ გქონდა? აი თურმე რაში ყოფილა საქმე. ხარი ბიჭო. მითხარი, რატომ არ მიეცი? ბეკა, უთხარი დამელოდე მეტი რა ეგეცალი კადრა შენმა ბეკა. მოიცა თელი ცხოვრება დაველოდე რომ გეფარა უნდა დაგროვდებოდა. თუნდაც იქნება მინეცა კიდეც. შენ ის კაცია ხარ ვინც მიიქცეთი ეს რა ამბავია ეკლესიაში. წირვაზე 3-4 საათი უნდა ვიკეთო, ჰა? ლაზარე! ისე რომ იცოდე. ის ფული მე უკვე გიეცე. რატო სადმე შექმნეს და აღრობა გიხსენს. შეიმჩნია ბიჭო. ერთი ოჯახი ვართ, ნო? სვალდებულებას მესამეს გაუკეთოს კარგი საქმე მესამე მეოთხეს და ასე ამიტომ ვფიქრობ მადლიერება კი არა მადლიერება უნდა იყოს რადგან მადლს ისეთი ძალა აქვს რომ ერევა ის ადამიანს და როდესაც ადამიანი მადლმორეულია ეს ნიშანია იმისა, რომ იგი მიხვდა. მან იღს მოკეთი. მე მინახავს ადამიანი, რომელიც დილიდან საღამომდე ელოდა დაპირებულ თანხას. ელოდა იმიტომ, რომ სჭირდებოდა. 2 თუ 3 დღის შემდეგ. იგივე ადამიანი, როდესაც ეკლესიაში შევიდა, სათელი დაარდო და ღმერთს შეხვდა. მისთვის ყველაფერი ის რაც ბედნიერებისთვის სჭირდებოდა ისე წამოვიდა ეკლესიიდან რომ სათვლის დაღვეთვასაც არ გაეუბნა ვიცი რომ ეჩქარებოდა საქმიანი და მოუწმარი რომ ვიცი ერთი წლის წინ ლუკას პურის მანკი აღმოაჩინა. დაავადება თანდაყოლილი აღმოჩნდა. კესო და მინდია ფიქრობდნენ.
თანაც თავის თავს ადანაშაულებთ. ჩვენი ბრალია ყველაფერი. არ უნდა გაგვიშვა ლაზარი ამერიკაში. სწორედ ამ განცდებმა შეუძლია უკას ჯანმრთელობა. რა თქმა უნდა, უამისობაც არ. და ლუკას განცდები საერთოდ განსაკუთრებული სიმთვრალეც ემოციებმაც ექიმთან მიუსვლელობამაც და საერთოდ ყველაფერმა ერთად ლუკა Oh